გამორიცხული სუბსიდია მალე მარიხუანას ჩამბარებელ პუნქტებში ვიხილოთ. მით უმეტესობ წელს პირველად სუბსიდია ყურძენს მოეხსნა და ფულიც გამოთავისუფლდა დაახლოებით 30 მილიონი ლარი. ჯერ მევანახებს მოусმინოთ, როგორ ეგუებიან თამაშის ახალ წესებს და შემდეგ დეტალებზეც ვისაუბროთ. ყველანაირ დაგედგებით გვერდშიო. წავიდნენ 50 კაპიკში დასეთყვილი ვენახები ჩაიბარეს და ეხლა 70 კაპიკი დაადეს კაი ყურძენს. აი ეს არის ჩვენი გაჭირვება. რამდენი წამლა უნდა, რამდენი რამე უნდა და არავის არ აინტერესებს. მოგახსენებ თუ უპატრონობა სხვა რა. ვინ მოა, ვინ შეიძლება ჩვენი გულიდან. სუ ნისიათა გქონდა გამოტანილი სუ რაღაცა ესე. ხავიცი და დი წყალში ჩაგვეყარა. მუშისა და რთელის ფასი არის, სხვა არაფერი. წამლის ფასს ან გადავიხდი, თან ვერ გადავიხდი. ლეხის მოგების მარჟას მოაწესებს სამინისტრო. უნდა დაითვალოს ამერთი რა მოვიდა. ამ ზამთარს ბევრი მოშიმშილე ეყოლება, ძალიან ბევრი. არა მარტო ფიზიკი, არამედ თელ კახეთში. ლევან მუხუზლა სოფლის მეურნეობის მინისტრის მოქმედი მოადგილე შემოგვიერთება ახლა საუბარში. მოგესალმებით ლევან. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ აი წლებია და არაერთი ხელისუფლება გამოიცვალა, რომელიც ვერ გაბედა ამ ნაბიჯის გადადგმა, რომ სუბსიდია მოეხსნა რთველისთვის, იმიტომ რომ ეს იყო პოტენციურად ძალიან ისეთი საპროტესტო საშიში ზონა, იმიტომ რომ იცით რომ სუბსიდიის პირობებშიც კი ნუ აი გლეხები მუდმივად გამოთქვამდნენ რაღაც პრეტენზიებს. ხაც მოვისმინეთ. მიხვდათ იმისა, რომ თქვათ 50-ეთრად იბარებენ დასეთყვილ ყურძენს, ფაქტობრივად ნუ გამოუსადეგარს წარმოებისთვის და 70-ეთრად თეთრ ყურძენს, მაინც ნუ არ არის ეს ის ფასი, რომელიც გვინდაო. თქვენთვის რა აჩვენა ამ პირველმა ეტაპმა, რაც უკვე დაიწყო, ეს არასუბსიდირებული რთველი, იყო თუ არა სწორი გადაწყვეტილება, რა ყოველ საფრთხებს ელოდით და ნუ რა შედეგები აღმოჩნდა. გიგოდანო, მოგესალმები პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები თქვენს მაყურებელს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ბოლო 11 წლის მანძილზე პირველად არის არასუბსიდირებული რთველი. თავისთავად ცხადია, რომ გარკვეული რისკები ამას ახლდა. თუმცა ჯერჯერობით ყველაფერი შეიძლება ითქვას ძალიან კარგად მიმდინარეობს. მოთხოვნა არის. რასაც რა თქმა უნდა, დიდწილად განაპირობებს, რომ ექსპორტი არის უზარდი. უკვე 58000 ტონა დღეს დილის მონაცემები ნახე, სწორედ დამოსვლამდე 58000 ტონაზე მეტი გადამუშავდა ყურძენი. მათ შორის 32000 ტონაზე მეტი არის საფერავი. საფერავი ფაქტიურად ჩვენი მონაცემებით უკვე ნახევარს გადაცდა დაახლოებით საფერავის რესურსი არის 50000 ტონა. და ფასი რა არის აქ როგორ ვთქვათ საფერავის პომპონები არიყვნენ და კი ბატონო საფერავს რაც შეეხება ფასი არის საკმაოდ ასე ვთქვათ დიდი ვარიაცია ფასის გამომდინარე დაცული ადგილწარმოშობის ზონებიდან და ხარისხიდან. თუმცა ოპტიმალურ შემთხვევაში თუ მიკროზონაზეა საუბარი, თუმცა მინდა გითხრათ რომ შარშანდენ ნიშნულს ლარს და 80 ფასი არ ჩამოცდენილა და უმეტეს შემთხვევაში 2 ლარის და უფრო მეტის ფარგლებში ბარდება არა მიკროზონის საფერავი და ყველაზე მოთხოვნადი ეს არის კიბანაულის მიკროზონა, რომელიც 3 ლარზე მეტიც. და ამაზე მუდმივად იყო თქვათ ექსპერტთა კრიტიკა, არა მხოლოდ თქვათ სოფლის მეურნეობის ექსპერტთა, არამედ ზოგადად ეკონომიკის ექსპერტთა, რომ ფაქტობრივად ეს თანხა მნიშვნელოვანი თანხა ბიუჯეტი, თლამის სხვადასხვა წლების სხვადასხვა რაოდენობით, მაგრამ ნუ აი 30 მილიონზეც ავიდა. ხმარდებოდა იმას, რომ ხდებოდა მეწარმეების თქვათ მოგების სუბსიდირება, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ არასუბსიდირების პირობებშიც მათ უღირთ სწორედ იმ ფასად ჩაიბაროთ, რა ფასიც გამოდიოდა თქვა წინა წლებში. ხო, ანუ მოგება მაინც რჩება, სწორედ ნუ სხვანაირად ამ ფასად არ იყიდეს. ბატონო, გეთანხმებით, ნუ სუბსიდიის აუცილებლობა გაჩნდა 2008 წელს, როდესაც რუსეთის ბაზარი დაიკეტა, კი ბატონო. ემბარგოდან გამომდინარე, როდესაც ნუ თავთავად ხდია ალბათ ამ შოკს სხვანაირად ვერ გაუკლავდებოდა სახელმწიფო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყურძენი დარჩებოდა რეალურად ჩაუბარებელი. თუმცა შემდეგ ექსპორტის დასთან ერთად
წლების მანძილზე სუბსიდიის თქვა თანხად წირდებოდა და შარშან უკვე მაგალითად წითელი ყურძნიდან ჩვენ შარშან უკვე გამოსული ვართ. ამიტომ წითელ ყურძნში პრინციპში იგივე მოლოდინები იყო რაც შარშან და შეიძლება ითქვას რომ სრულად თავისუფალ ბაზარზეა მინდობილი. რაც შეეხება თქვა მომგებიანობას ამ აგრო ბიზნესის მათვის ვინც თქვა ღვინოს კი არ აწარმოებს საბოლოო პროდუქტს არამედ ყურძენს აბარებს. ჩვენ მოვისმინეთ ახლა რამდენიმე თქვა რომ აი 70 თეთრიც კი თუნდაც 75 თეთრი ფაქტობრივად არის ის ხარჯების ამოღება რაც ჩვენ გვიწევს გაწევა მის მოყვანაზე შხამ ქიმიკატების დამუშავებისა თუ სხვა რისკების გათვალისწინებით თქვა ეგ როგორც დაგისეთყოს და გაფუშდება ნაწილი ცხადია ისიც შენს ფასში შემოდის შემდეგ ხო თქვენი გათვლებით აი ეს ფასი რეალურად უნდა უტოვებდეს თუ არა მეწარმე უტოვებს თუ არა მეწარმეს მოგებას წულ მეწარმეზე საუბრობ ტიპებზე რომელსაც ჰექტარი ჰექტარი ნახევარი აქვს თქვა ვენახი თავისთავად ცხადია რომ ძალიან არის დამოკიდებული რაოდენობაზე და ხარისხზე. დაახლოებით აი ძალიან უხეში გათვლებული რომ დავისახელოთ. თუმცა მე მგონია რომ ამ შემთხვევაში ძალიან მაქსიმუმს იღებ რეალურად ჰექტრის კილოგრამი უნდა შედებოდეს. ჰექტრის მოყვანა, ჰექტრის მოვლა, აი ეს ერთი წელი სადღაც 3000 ლარამდე ჯდება. კერძო, ანუ ფიზიკური პირისთვის. ხო. ჩეულებრივ ეს მინდა აღვნიშნო, ეს არის ჩეულებრივ ბევრად ნაკლები. ცხადია, ხო. აა კომპანიებს ეს ცოტა მეტი უძლებათ, იმიტომ რომ 3000 ლარის ფაქტრის პირობებში მოდის, რა თქვა რა. ეხლა აი წარმოიდგინეთ, თუ მან მოიყვანა 55 ტონა, თუ მან მოიყვანა 5 ტონა, ის უკვე არა, 5 ტონა არ არის კარგი. რეალურად მან უნდა მოიყვანოს 10 ტონაც, მაგრამ თუ მან მოიყვანა 5 ტონა 70-ზე უკვე ის მოგებაშია. თუ ის ხო გასაგებია. გასაგებია, მაგრამ ეხა ჩვენ ლაპარაკობთ ხა თეთრულთან, ეხა საფერავზე უკვე ცალსახად ძალიან კარგ მოგებებს ძალიან. ხო, მაგრამ ესეც ისე არის, მერყეობს ხადი, ეხა მე თუ ყველა საფერავზე გადაერთო, მე აღმოჩნდება რომ საფერავზე აღარ არის მაშინ ესეთ მოთხოვნები და ასე შემდეგ. მეორე საკითხია რომ თუ კი ასეთი ცირე მარჟი ამოგების განსაკუთრებული წვლილებისთვის, რომელსაც არ აქვს საშუალება რომ ასეთი ცვლილი ინვესტირება გააკეთოს, მექანიზაცია ასე შემდეგ და ჯიშები და ჩანაცვლება და ასე შემდეგ. და სულ ამაზე ბიდი სპეკულაცია, ავჩეხავენას თუ ეს მარიხუანა ეხა აღმოჩნდა რომ შესაძლებელია. როგორ ფიქრობთ, აი კახეთის პირობებში თუ გაქვთ ინფორმაცია, ეს შესაძლებელია რეალურად რომ იქ თქვა აი ჩაანაცვლდეს აი ესეთი უკმაყოფილო გლეხებმა ჩაანაცვლონ თუ ამ ყარნს არ დაარღვევენ რა თქმა უნდა. საბედნიეროდ შეიძლება ითქვას მე ამ ინფორმაციას არ ვფლობ. თუმცაღა გარკვეულწილად აქ არის ალბათ ფსიქოლოგიური მომენტიც, იმიტომ რომ შესაძაც ხედავს თქვა მეწარმე ფერმერი ამ შემთხვევაში რომ რაღაცა ყურძენი სამელარი ღირს ძნელია შეგუოს რომ თვითონ 70 თეთრად უძებთ ხო ხებარება ეს არის ეს მომენტი, თუმცა საერთო ჯამში ის 70 თეთრიც არის საკმაოდ მისაღები ფასი, რაც აძლევს მას საშუალებას კარგი მოვლის კიდევ ერთხელ ხედავთ და 7-10 ტონა, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი მოსავალი 1 ჰექტარზე. აა საკმაოდ კარგი გასურჩევდა ესეთ წვილ მეწარმეს, რომელსაც ნუ არ აქვს იმის ფული, რომ ფოდიში და ნუ დამატებითი ფართობები შეიძინოს, გაზარდოს, ანუ ეკონომიის მასშტაბის ეკონომია მიიღოს, იმით რომ გაზარდოს წარმოება. ურჩევდი თუ არა მას, რომ თქვათ გადასულიყო თქვათ დამატებითი ღირებულების შექმნაზე, იმით რომ თქვათ ჩამოესხა თვითონ ღვინო, რაღაც ბუტიკური რაღაც წარმოება გაეკეთებინა, მუშაობს რეალურად ეს პროექტი, ასეთი სქემა თუ არა? რასაკვირველია, რასაკვირველია ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი, რომელიც რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ ბევრი უკვე ამ გამოსავალს მიმართავს. მე შემიძლია გითხრათ, რომ ღვინის ეროვნულ სააგენტოში სერტიფიცირების მიღების აუცილებელია რეგისტრაცია. ეს არის ონლაინ რეგისტრაცია და დღითი დღე კომპანიების რიცხვი, რომლებიც აწარმოებენ ღვინოს, იზრდება. რეალურად უკვე 800 გადააშორა ამ რიცხვმა. თავისთავად ცხადია, რომ მათი
ძირითადი მასა არის მცირე ოჯახური მარნები და ძალიან ბევრი წარმატების მაგალითიც არის ამ მიმართულებით. ასევე ერთ-ერთი რაც მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ეს არის კოოპერატივები, ანუ აი ამ პატარა ნაკვეთების ასე ვთქვათ გაერთიანება კოოპერატივებში არის ჩვენ ასევე სოფლის მეურნეობის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქუდის ქვეშ არსებობს კოოპერატივების განვითარების სააგენტოც, რომელსაც გარკვეული დაფინანსებაც კი აქვს, რაღაც თუ რაღაც პირობებს დავაკმაყოფილებთ, აძლევენ წარმოების მექანიზაცია კი ბატონო, მათ შორის უფასოდ გრანტის სახით. ხო, თავისთავად ვცხადია, რომ კიდე ეს წვრილი მეურნეობები ჩვენთვისაც რეალურად პრობლემაა. ეს ქმნის პრობლემას ასე ვთქვათ ხარისხის კუთხისაც, იმიტომ რომ არ არის ხარისხის ასე სტაბილურობა, ხარისხის ვარიაციებია ძალიან დიდი ესე შემთხვევაში. თუმცა ეს ძალიან ისეთი საქმიანობა, რომელიც საჭიროებს რაღაც დამატებით ცოდნას, უნარჩვევებს ბიზნესურს და სა თქმა უნდა ყველას არ აქვს. Ну შესაბამისად ისე მარიხუანას თემით რომ დავამთავრო, თუ მართლაც მოხდა ეს და ვთქვათ მიეცა საშუალება, რომ მეწარმეებს აწარმოონ, სავარაუდოდ ძალიან ბევრი მართლაც შეიძლება რომ გადაერთოს ამ კულტურაზე თავისი ფასიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა, ნახოთ როგორ გამთავრდება საბოლოო ჯამში ეს ექსპერიმენტი, თუ არა, ну რაღაც ახალი მიდგომის დასაწყისი და შემდეგ ალბათ კიდე შევხვდეთ ერთმანეთს, შევაჯამოთ გისურვებთ წარმატებას და ბოლოს ერთი